ქვეყანას შექმნილი კრიზისული პოლიტიკური კრიზისის ფონზე ნამდვილად არსებითი და ფუნდამენტური საკითხია პროპორციულ სისტემაზე მსჯელობა, ვინაიდან ეს იძლევა სამართლიანი არჩევნების ჩატარების შესაძლებლობას და კრიზისების განმუხტვის ყველაზე ეფექტური საშუალებაა ნებისმიერ ქვეყანაში. პირდაპირ ვთქვათ, რას აკეთებს ახლა ქართული ოცნება, ბიძინა ივანიშვილი გაურბის პროპორციულ არჩევნებს, ანუ ეშინია ხელისუფლების არჩევნების და ცდილობს სხვადასხვა მანიპულაციებით შეინარჩუნოს ხელისუფლება. მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ 2012 წელს, რაც აქვთ ახლა რიტორიკა, რომ ესე შეცვალეს ხელისუფლება და მოდი ამ სისტემით შევცვალოთ ხელისუფლება, მე მგონი საფუძველს მოკლებულია, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში იყო დამატებითი ფაქტორი, ასე ვთქვათ, დიდი ფულის თომარა, როგორც ბიძინა ივანიშვილი და შეეძლო იმ ხელისუფლებასთან ფინანსურადაც კონკურენცია შესვლა. ამ შემთხვევაში ახლა ცდილობს რომ ოპოზიციას არა აქვს დაფინანსება, გადაუჭრას ეს დაფინანსების არხები და მაკრახიძეების და სხვა ადამიანების გამოყენებით, ასე ვთქვათ, ფულის თომრების გამოყენებით იმედი აქვს, რომ შეინარჩუნებს ხელისუფლებას. ჩვენ ესე ვთქვათ, პირდაპირ ხელისუფლებას ეშინია სამართლიანი კონკურენტული არჩევნების და ამის აღიარებას თვითონ იძლევიან პროპორციული სისტემაზე უარის თქმა, ნიშნავს სამართლიან კონკურენციაზე უარის თქმას. ეს ხელისუფლება ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2016 წლის არჩევნებმაც აჩვენა, რომ 58%-იან დობის შემთხვევაში მხოლოდ 72 მანდატს მიიღებდა. მას შემდეგ ბიძინა ივანიშვილი მორალურად ქართული ოცნების ეროზიაც შეუქცევადი პროცესი იყო. ბოლო კვლევებმაც აჩვენა, რომ მისი რეიტინგი ვერცდება ვთქვათ 24%-ს და ვერანაირ ვთქვათ ადმინისტრაციული რესურსით და ფინანსური მანიპულაციებით არჩევნებს ვერ შეინარჩუნებს. რას ეფუძნებოდა ქართული ოცნების გათვლები? ეფუძნებოდა იმას, რომ ოპოზიცია ვერ იქნებოდა კონსოლიდირებული, ჩვენ შეგვითრევდნენ გაუთავებელ რუტინაში, გამოჩნდებოდით დესტრუქციული ძალა, დავაფრთხობდით ხალხს ვთქვათ იმით, რომ ვთქვათ ოპოზიცია არის დესტრუქციული, აირევა ქვეყანაში იქნება ქაოზი. ჩვენმა ერთიანობამ და იმ წყობმა ნაბიჯებმა, რომელიც აჩვენა ბოლო პერიოდში ოპოზიციამ თავის ერთიანობით, მშვიდობიანი პროტესტით ფორმით, ფაქტიურად ხელისუფლებას ყველა არგუმენტები გამოაცალა. ეხლა ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენ ორგანიზებულობაზე და დროის საკითხია, უბრალოდ ქართული ოცნების ხელისუფლება დასრულებულია. ეხლა დამთავრდა, ეხლა არის დროის ამბავი, ჩვენ ესე გეგმამის ზომიერად მშვიდობიანად მივ